ვესტი, ბრავო! აი ბათუმელმა კალათბურთელებმა და ვესტი, ოქარაშვილი, ვესტი დადგა, გაუშვა სამიანი, ჩააგდო. დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, ჩემო ტელემაყურებლებო. როდესაც ვთქვათ ფავორიტს ეთამაშები წყვილში, რა თქმა უნდა პირველ შეხვედრას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და გადაცემა და ვესტმა უნდა დაასრულოს. მდგომარეობა გადაალახინეს კლუბს, ხო, იმიტომ რომ მილერი, ვესტი, აი ეს უკანა ბიჭით ორქულიანი ესროლა ვერ ჩააგდო ვესტი. არუშიძე ეთამაშება მას პარაშუტი და ვესტი შორეული ჩაასვა. გადაიტანა ბურთი მეტოქის ფარზე, თავად შევიდა. დაახლოებით ესეა ხოლმე. ვესტი დაიძრა. ლიძე ბურთით ისევ მილერი, ვესტი შორეული, ესეც აქა ვესტის კარგა ხანია. ალბას ცადა ვესტმა შორიდან 14. ტომას და მაინც არ ფერთავენ და აი მორიგი კიდევ ერთი, მაგრამ ვინ არ იხსნება და თავაქარაშვილს გადააწოდა ბოლო-ბოლო ბურთი და ცინცაძე თავი აქ კი კარგი ჩაჭრაა და ვესტი უპრობლემოდ აიღებს ორ ქულას და გაათან მილერი. და გადაწყვიტა დღევანდელ მატჩში გამარჯვებულის ვინაო. შამი ტომასი. ლიკლიკაძე თავადვე და სრულ მოძრაობა, ორი მეტოქე აწია ჰაერში, შევიდა მილერი, ვესტი, ვესტის გარედან სროლა ზუსტი. რო გავა პასი ტომასი. ოუ, რა. ვესტი სამქულიანს და ვესტის ორმაგი დუბლი. ვესტი. ვესტიც ათამა. ვესტი. ო, როგორია ისევ გროხელიძე, ვესტი დადგა, გაუშვა, ამჯერად ვესტი სამიანი არ გარისქა, შევიდა ორქულიან. დააგროვა სამი ჯარიმა. ვესტი ლუისი, ვესტი გაუშვა შორიდან, ესეც ბაბილოძე. დაქვეითდებიან სუპერლიგიდან. ვესტი შევიდა და დრო ლუის ალბათ ძალიან რამდენიმე წამი თუ დარჩება. ესე მოდის რვა მოგებით და ოთხი მარცხი და კარგი იყო ვესტი. ხელიძე და ვესტი გაუშვა, ჩააგდო. შევიდა და კარგა ბურთი კობახიძე თავადვე. თამაში ჩართული შევიდა და აქ კარგი ვესტი გაუშვა სამიანი ჩააგდო. ასისტებს აგროვებს. ლუისი. და თავად შედის, სულ რა კარგია თამაშება, შევიდა მილერი, გადაუშვა პარაშუტი ვერა, მაგრამ ლუისი, შემდეგ ვესტი თავად შეუტევს და ჩააგდო. ისევ ანკრა ვესტი, აბა გაუშვებს სამიანს, გაუშვა. ჩააგდო. კიდე ერთი დაკარგვა მასპინძლებისა. ეს ძვირად არ დაუგუნდის მორიგ შეტევას. მამახელიძე შევიდა, ბრუნში ესროლა ბურთი ვერ ჩააგდო, ვესტმა მოხსნა და ჩააგდო ბურთი კალათში. მილერი გამოიტანა ვესტზე და გმართას შეტევა. და ოჩხიკიძე. მილერი, ვესტი, სამიანი. ტავაქარაშვილი ჩვენება, კარგი პასი და პლუს შეიყვანენ ბურთს თამაში გრელები, კარგი გათამაშება, მილერი დაკიდა. მიიღო კიდევაც. კარგი გადაწყვეტილება და დება ხსნის გოგნაძე. მილერი კარგად დაინახა ვესტი, ვესტი რა კარგია დღეს. ხო. კარგად ჰონი, მაგრამ ბურთი მაინც ტომას გრეხელიძე სწორედ ვესტი და ბათუმელთა შემადგენლობა. ანკრა. აი, გამოუხტა ბურთი კალათიდან, მაგრამ ვესტი აქვეა. უგრეხელიძე. გოგნაძესთან გაითამაშა. ვესტი. შევიდა ვესტი, ჩააგდო. ვესტი სამიანი ჩააგდო. ლობჯანიძე. კარგად შევიდა ლობჯანიძე. ბლოკზე გოგნაძე ამოვიდა. გატანა პერიმეტრზე ბურთი, შორეული ტყორს და გუნდების ისეთი ძალთა ბალანსია, რომ ვესტი, აბა შეუტევს და ჩააგდებს კიდევ. ვესტი. გარე სროლა დაიძრა და მშვენივრადაც გაუსარჯო გრეხელიძე, ისევ მილერი, ვესტის გადაკიდება, ესე აბა ვესტი კიდევ ერთი ჩააგდო, ივერიონი და რას წაიღებს თბილისიდან? ვესტი კიდევ ერთი ჩააგდო. აბა მილერი რას მოიფიქრებს? ვესტი მოძებნა, ვესტი ზუსტია. მილერი ნინუას დუელი. ვესტი ჩააგდო. გრეხელიძე თომასი მის წინააღმდეგ, შემდეგ ვესტი და ჩასვა. გრეხელიძე. ლუისი კვლავ, კარგი გადაცემა ვესტზე. ჩააგდო ვესტზე. დაიძრა არზე გამოტანა ვესტი, რომელიც კარგად ისროდა წინა შეხვედრაში იყო და აბა ვესტი შეტევაში გადაუკიდა გურეხელიძე.